ოაზის ფესტივალის გახსნამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. მცხეთაში თეატრონის პარკი თითქმის მთლიანად მზადაა. უზარმაზარი ტერიტორია უკვე ათვისებულია. ამჟამად მოხალისეები აქაურობის დასუფთავებაზე, გაფორმებასა და დარჩენილი დეტალების დამატებაზე ზრუნავენ. Ну у нас планировано очень много декораций. Бევრი დეკორაციის გაკეთებას გეგმავთ. ტერიტორია დიდია, ჩვენაც შეიძლება მსუბუქ მასალას ვიყენებთ, რომ ყველაფერი მოვასწროთ. Могли это всё успеть. Будет огромный шар со светом. Аку зармазари манатобели бушტები იქნება. Я тоже исходя. Чилаут зонаში ძლამაზი გაფორმება გაკეთდება ბუნებრივი მასალებისგან. Ак дом хаус ვაკეთებთ. ესეც ნატურალური კონსტრუქცია. Будет из натуральной такой конструкции. ოაზის ფესტივალ მცხეთა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია იმ ივენთა სიაში, რომლებიც საქართველოს ახსოვს. მისი დაანონსებიდან რამდენიმე კვირაში ლაინაფი საგრძნობლად გაიზარდა. ჰედლაინერ მუმი დროლს, ჰუ მეიდ ჰუ, სანსეის, ქართულ ლაუდსპიკერსა და კიდევ რამდენიმე ბენდს რუსული მოტორამა. საქართველოდან კი ჯეტბერდი, სალიო და ბალონ შუთერსი შეუერთდნენ. ფესტივალზე ორი სცენა იქნება. მეორე აკუსტიკური სტეიჯი მთლიანად ქართულ მუსიკოსებს დაეთმობათ. რაც შეეხება ბილეთებს, ეს ერთ-ერთი ყველაზე ხშირად განხილვადი თემაა. ის ადამიანები, რომლებიც მათ შეძენას შაბათამდე ვერ მოახერხებენ, ბილეთის ღირს თეატრონის პარკში შეძლებენ, ოღონდ 50 ლარად. Да, ближайшие 3 дня. Дарченил дღეებში ფასი ისევ 28 ლარი იქნება. ეს ავტობუსი კი ერთი დღე დედაქალაქის გარშემო დადიოდა. დღიდან კი უკვე თბილისი მოლთან იქნება. პირველ დღეს ბილეთის შეძენა 37 ლარად შეძლებთ. უკვე მეორე დღეს კი ფასი 50 ლარამდე გაიზრდება. Родзинс кэрисо будет 50 ლარი. დარჩენილი 28 ლარიანი ბილეთების შეძენა კი შაბათამდე თბილისის მოლში შეგეძლებათ. ოაზისის ყვითელი ავტობუსი მთელი ამ დროის განმავლობაში სავაჭრო ცენტრთან იდგება. ხემო თბილისის მოლში აქვს პრომო აქციები, ბილეთები გვაქვს 28 ლარიანი ბილეთები, რომლებიც ცოტა ხანში ამოიწურება და ფასები გაიზრდება უახლოეს დღეებში და ასევე გვაქვს ძველი ფასის ბილეთებიც, რომელიც უკვე 19 ლარად იყიდებოდა და თუ ავშოთ დიდი რაოდენობის შეძენის შემთხვევაში 19 ლარიანი ბილეთებიც დაემატება და შეღავათიან ფასებში. ჩვენ გავაკეთეთ შერჩევა მოხალისეების, ეხლა გვყავს 250-მდე მოხალისე, რომელიც გადანაწილდება ორ დღის განმავლობაში ფესტივალზე, მათ იმუშავებენ შეგნით ფესტივალის ტერიტორიაზე. ორგანიზატორების ჯგუფის გარდა ოაზისის დაგეგმვაში მოხალისეების დიდი ჯგუფი მონაწილეობს. მათი ნაწილი ამჟამად თეატრონის პარკში იმყოფება და დომჰაუსის თუ სხვა კონსტრუქციის მშენებლობაშია ჩართული. აქ ზარს აკეთებენ, დეკორაცია ასეთი და გუშინ ვაკეთებდით მაგისურნებს. Ну мы должны в первую очередь подготовить. Первый лекшес конструкция он дала срулот. Сами нацелизган შედგება. 3 штук. Мы приехали вчера утром. Гушиндили чамоведит батумидан. Дахлобит 1 дღე აქ მუშაობთ. Уже работаем мы здесь около суток. ოაზის ფესტივალამდე კი სულ მცირე დრო რჩება. შაბათს 13 საათზე ფესტივალის კარი გაიღება. კემპინგისა და ორი დღის მცხეთაში გატარების მსურველებით თეატრონის უზარმაზარ ტერიტორიაზე დაბანაკებას შეძლებენ. აკუსტიკურ სცენაზე ქართულ შემსრულებლებს უკვე პირველი საათიდან მოუსმენთ. საღამოს 7-დან კი main stage-ს ჯეტბერდი გახსნის. პირველ დღეს დანიური კოლექტივი Who Made Who დახურავს. უკვე კვირას main stage-ს ჯერჟენსკი ბიცი დაიგავებს და ფესტივალი ჰედლაინერი მუმი ტროლის გამოსვლით დასრულდება.